54 წლის პაციენტს ჩაუტარდა კომპლექსური ჩარევა გულის ყველაზე მნიშვნელოვან სისხლძარღვზე. ეს არის წინადაღმავალი არტერია, რომელიც კვებავს გულის კუნთის დიდ უბანს. ეს ჩარევა მოიცავდა მისი პროქსიმალური უბნის ბალონური ანგიოპლასტიკას და სტენტირებას. ბალონური ანგიოპლასტიკა ჩატარდა სიზარღვში და ლითოტრიფსიის გამოყენებით, იმის გამო რომ ეს იყო კალცინირებული ათეროსკლეროზული ფოლაკი, რომელშიც სტენტის იმპლანტაცია შეიძლება გაგჭირვებოდა. ეს არის წინადაღმავალი არტერია, გულის კუნთის ყველაზე მნიშვნელოვანი სიზარღვი, რომელიც კვებავს გულის კუნთის ყველაზე დიდ უბანს. ეს არის დიფუზურად დაზიანებული, გვაქვს რამოდენიმე ადგილას შევიწროვება. დასაწყისში არის ძალიან მასიური კალცინირებული ფოლაკი, შემდეგ არის მაღალი ხარისხის შევიწროვება და დისტალურად მწვერვალის დონეზე არის კრიტიკული შევიწროვება. ჩარევა განხორციელდა უახლესი ტექნიკური აღჭურვილობით. ეს არის ბალონ კათეტერი, რომელიც აპარატის დახმარებით ახორციელებს შოკური ტალღების გამოსხივებას. აი ამ შოკური ტალღების საშუალებით ხდება მყარი ათეროსკლეროზული ფოლაკის დარღვევა და შემდეგ სტენტის იმპლანტაცია არის გაადვილებული. ჩვენი პარტნიორი კომპანიის 4 ჰოსპიტალის დახმარებით ეს პროცედურა შევასრულეთ. ეს არის უახლესი თანამედროვე მეთოდი, რომლის საშუალებითაც ვანხორციელებთ რთული კალცინირებული ათეროსკლეროზული ფოლაკის დამუშავებას სტენტირებისთვის, რათა გაადვილდეს სტენტირების პროცესი და სტენტი მაქსიმალურად იქნეს გაშლილი. ეს პროცედურა პირველად თბილისში ჯოინის საუნივერსიტეტო ჰოსპიტალში ჩატარდა.